განვაგრძობთ გამოშვებას. Რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის რიგარეშე სხდომა დაიწყო. Სხდომის დღის წესრიგში საბიუჯეტო ცვლილებებია. Სხდომას პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თამთა გაზაშვილი ესწრება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. თამთა, მოგესალმებით, აგისმენთ. Parlamentary Rigarish is the man to have you come in dinner, so Miss Trist Estrich, Sabujat, Lebebiaris, Romis Miromelis, Kachimokaristik is the Shadegabis Liquidatia Sukav Shirdeba, and Tulebebis Mihad with Tikneva Special Riormus that million Lariani Pondi, as a either the bank, Akhatis Ganutarabis program is Bujati, Ozat million Laris, Chantas with some Nistro, X million Lars Mirabs, Tatakmabis Mazibel, Agrit Huisatwis, Amavet Lebebis Mihadwit, Imtirdeba. Საბიუჯეტო ეულწყებების დაფინანსება მაგალითად 15 მილიონი ლარიდან 7 მილიონი ლარამდე მცირდება საკონსულოებისათვის გამოყოფილი სახსრების შეგახსენებთ რამდენიმე დღის წინ მთავრობის სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა პარლამენტს ამ წინადადების დროულად მიღება სთხოვა ეს არის ბიუჯეტი რომელმაც უნდა უზრუნველყოს სტიქის შედეგად მიღებული ზარალის სრული ლიკვიდაცია ეს არის ბიუჯეტი რომელმაც უნდა უზრუნველყოს რეგიონში დაწყებული პროექტების ბოლომდე მიყვანა სწორედ ამასთან არის დაკავშირებული ადამიანების დასაქმება სწორედ ამასთან არის დაკავშირებული ცალკეული ოჯახებისათვის სტაბილური შემოსავლის გაჩენა და საბოლოო ჯამში რეგიონების თანაბარი ეკონომიკური განვითარება უზრუნველყოფს იმას რომ საქართველოს ყველა რეგიონი შეგნება თანაბარი განვითარების პერსპექტივა ადამიანებს ექნება თანაბარი განვითარების შანსი ჩვენ ვეხმარებით კახეს, კარგია, 8500 ლარს მაინც ვაძლევთ, მაგრამ მეორეს მხრივ სამცხე-ჯავახეთში, თიანეთში არის პრობლემა, იგივე დაზარალებული სოფლები, განადგურებული მოსავალი და აპირებს თორა სახელმწიფო რაიმე ტიპის ფინანსურ ხარდაჭერას ამ ოჯახებს. ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ ფრაქცია ერთობა სამართლიანობის ისტორიის ბატონ ჯონდი ბაღათურიას კომენტარი. ბატონო ჯონდი, რამდენად ადეკვატური არის წარმოდგენილი საბიუჯეტო ცვლილებები იმ ზარალთა, რომელიც სტიქის შედეგად კახეთის რეგიონს მიადგა? მინდა ერთ მნიშვნელოვნად ქართული დასის პოზიცია მოგახსენოთ. მინიმუმ სამჯერ მეტი დახმარება არის საჭირო დღეს კახეთისთვის. სამცხე-ჯავახეთის და ცხეთათიანეთის, რასაც ახლა ხელისუფლება აპირებს. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ პრინციპულად, რომ სამჯერ გაიზარდოს დაფინანსება, გარდა ამისა, ასევე ჩვენ პრინციპულად მოვითხოვთ პრეზიდენტმა და მთავრობამ წარმოადგინოს ანგარიში სადახარჯო სარეზერვო ფონდებიდან 60 მილიონი, რომელიც პრეზიდენტის ტანშპადურისა და დროსტარებისთვის არ იყო გამოყოფილი, არამედ გამოყოფილი იყო სწორედ აი ესეთი სტიქიური უბედურებებისთვის. დიდი მადლობა თქვენ პირდაპირ ეთერში ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრის ჯონდი ბაღათურიას კომენტარს ისმენდით. დღევანდელ რიგარეშე სხდომაზე ასევე სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელად დეპუტატ ლაშა თორდიას დაამტკიცებენ. შეგახსენებთ, რომ პარლამენტის რიგარეშე სხდომის დაწყებამდე იყო ბიურო სხდომა, სადაც პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ ლაშა თორდიას კანდიდატურა პარლამენტს ოფიციალურად წარუდგინა. მადლობა თამთა, პარლამენტიდან ჩემი კოლეგა თამთა გაზაშვილი საუბრობდა.